ტექნიკა, განსაკუთრებით ტიხროვანი მინანქარი, რომელზეც მე მუშაობ, საკმაოდ რთული სამუშაოა. შევქმნით ესკიზს, თქვათ. აი, ეს ფორმა არის ოვალური ფორმის, ის ზედაპირის, რაშიც უნდა დამსგავდეს მინანქარი. ეხლა ამ კომპოზიციის მიხედვით, ჩვენ ნახატის მიხედვით, უნდა შევქმნათ ამ ტიხრების საშუალებით და სპეციალური პინცეტის საშუალებით და მარტივდება მაგრატელი, შევქმნათ უნდა აი ეს კომპოზიცია. აი მაგალითად მოვაზომებთ ტიხარს და დაახლოებით, ხო ვიცით რა ზომა დაგვჭირდება კონკრეტული დეტალისთვის და ყველა დეტალს საციტაოდ დავამზადებთ. ანუ პინცეტის საშუალებით მას ვაძლევთ ფორმას, ანუ ვღუნავთ ტიხარს ისე, როგორც ჩვენ გვინდა. ამას იმიტომ ვაკეთებთ, წინასწარ ვდებთ, რომ დავინახოთ, როგორ ეტევა ჩვენი გაკეთებული ტიხრები კონკრეტულ ნაკეთობის, ანუ სამინანქრე ადგილას. ტიხრები რო დავამაგროთ ნაკეთობაზე, ამისათვის დაგჭირდება სპეციალური მინანქრის ფერი, ნუ რომელიც არის გამჭვირვალე. ამ შემთხვევაში აი ამაში მაქვს ზუსტად სამინანქრის ტიხრების დასამაგრებელი ფერი და ძალიან წვრილ ფუნჩს ვიყენებ სამუშაოდ. გადაგვაქვს სპეციალურ კოზზე ან პირდაპირ, ამ შემთხვევაში შეგვიძლია პირდაპირ აქედან, და გავანაწილებთ ზედაპირზე. აი ახლა ჩვენ დავატანეთ ანუ ფონდონი ბეჭდის ზედაპირს, ფუნჯი აღარ გჭირდება და ისევ პინცეტით გადაგვაქვს ტიხრები. აი ჩვენ უკვე დავალაგეთ ტიხრები ფონდონიან ზედაპირზე და ახლა უნდა გამოვწვათ, რომ მიემაგროს ტიხრები ზედაპირს. და ახლა ჩვენს ნაკეთობას შევდგამთ გამოსაწვავად. აი ჩვენი ნაკეთობაც გამოიწვა. უნდა გაცივდეს. ჩვენ გამოვწვით 750 გრადუს ტემპერატურაზე. ჩვენი დეტალები დამაგრებულია. მოვიტანეთ სამუშაო მაგიდასთან და ახლა უნდა გავაგრძელოთ მუშაობა ფერების ჩადებით. მინანქარი არ ღიავდება და არ მუქდება, თქვათ, ფერების შერევით. კონკრეტული ფერები უნდა დავადოთ გვერდი-გვერდით, რომ გავაკეთოთ გრადაცია. ვიწყებ ჩვენი ნაკეთობის ფერი ჩევსებას. ანუ დაგვჭირდება სხვადასხვა ფერები, შევარჩევთ კონკრეტულ პალიტრაზე, რომელიც დამზადებულია ვერცხლისთვის, ანუ ვერცხლის ფირფიტაზე და ამით გვიჩვენებს, რომ თუ კონკრეტული ფერი ვერცხლზე როგორ გამოიყურება გამოწვის შემდეგ. ასევე თუ კი მუშაობთ ოქროზე, ოქროს ნებისმიერი სინჯი გამოიყენება სამუშაოდ, უნდა გქონდეს ოქროზე დამზადებული პალიტრა. ფუნჯი უნდა იყოს აუცილებლად ნატურალური ბეწვის და ძალიან წვრილი. ეს კოზი იმიტომ გჭირდება, რომ ამოვიღოთ ფერი და ის რაოდენობა რამდენიც გჭირდება. აი ამოვიღეთ ფერი და ეხა კონკრეტულ ადგილებში, აი თქვათ, აი ფოთოლი გვაქვს აი ამ ადგილას, ხო? ფერის ჩადება მთლიანად ნაკეთობის დასრულებამდე მოგვიწევს 7-8 ჯერ ალბათ. ეს ჩავაბრუნებთ, გავრეცხავთ ისე, რომ სხვა ფერზე არ გადავიდეს გამოყენებული ფერი. ჩვენ სასურველ უკვე შერჩეულ ფერებში გავაგრძელებთ მუშაობას, მთლიანად დავფარავთ და ისევ უნდა გამოვწვათ ღუმელში იგივე ტემპერატურაზე, როგორც მოხდა ეს ტიხრების დამაგრების შემთხვევაში. შემდეგ უკვე ხდება მისი გაპრიალება, დამუშავება. ნაკეთობა პრიალდება სპეციალური ზუმფარებით, სპეციალური აპარატით. უკვე დასრულებულ ნაკეთობას აქვს აი ასეთი შეხედულება. და ტურისტები, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის სტუმრები ძალიან დაინტერესებულები არიან და ძალიან მოსწონთ ხელნაკეთი ნივთები და კონკრეტულად მინანქარი, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური ნაკეთობა, ხელით შესრულებული საიუველირო ნაკეთობებია, რომელიც, თქვათ,
ძალიან ლამაზია და ორიგინალურია და არ მეორდება.